მოგესალმებით საქართველოს ეროვნული ლატარიის 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან. დღეს ჩვენი რიგით 75 გათამაშებაა და ჩვენი ჯეკპოტი შეადგენს 81619 ლარს. ასე რომ იჩქარეთ მეგობრებო, შეიძინეთ 5.35 ოქროს ბურთის ბილეთები, რადგან ჯეკპოტი ჯერ კიდევ გასათამაშებელია და ელოდება თავის მფლობელს. ხომ გახსოვთ რომ ბილეთების შეძენა სახლიდან გაუსვლელადაც შეგიძლიათ საიტზე loto.gz-ზე ან ჯიხურებში, რომელსაც აქვს ეროვნული ლატარიის ლოგო, მიბრძანდით, შეიძინეთ ჩვენი მომენტალური ბილეთები, გადაფხიკეთ და იქვე გახდით მომენტალურად 50000 ლარის და 20000 ლარის მფლობელები. საკმაოდ წარმატებული იყო 2018 წელიც. მომენტალურ ლატარიებში გათამაშდა ორჯერ 50000 ლარის თანხა, ხოლო ექვსჯერ 20000 ლარის ოდენობის თანხა. ტირაჟიან ლოტო 636-ში კი ჯეკპოტი ორჯერ გათამაშდა. 5.35 ოქროს ბურთი კი 2019 წელს გიმზადებთ ძალიან ბევრ სიურპრიზს. ახლა კი გადავინაცვლოთ ლოტოტრონთან, დავატრიალოთ ის და გავიგოთ თუ რამდენ ადამიანს გაახარებს დღეს 5.35 ოქროს ბურთი 75 გათამაშებაში. დავალდოთ ჩვენ პირველ ციფრს, თქვენ კი გახსოვდეთ რომ მოგება ყველა თქვენგანს შეუძლია, ვისი ასაკიც არის 18 წელს ზემოთ, თქვენ კი თქვენი შეძენილი ბილეთის თანხის ნაწილით უშუალოდ ხდებით ქველმოქმედების მონაწილე და დაველოდოთ ჩვენ პირველ ბურთს. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ გამოჩნდება ოქროს ბურთიც და გექნებათ იმის საშუალება რომ მოიგოთ ჯეკპოტი და პირველი ბურთი არის 25. საკმაოდ სოლიდურია მეორე საპრიზო კატეგორიის თანხა, რომელიც 31000 ლარს შეადგენს. მეორე საპრიზო კატეგორიისათვის აუცილებელია ხუთი რიცხვის გამოცნობა, ხოლო ჯეკპოტისთვის ხუთი რიცხვის გამოცნობა და ოქროს ბურთის ჩამოვარდნაც და მეორე ბურთი არის 15. 25, 15, უკვე ორი ხუთიანი გვაქვს, დაველოდოთ კიდევ მესამე ბურთს. მესამე რიცხვი არის 17. დაველოდოთ მეოთხე ბურთის გამოჩენასაც. დარწმუნებული ვარ, რომ ციფრები 25, 15 და 17 უკვე ძალიან ბევრ თქვენგანს აქვთ და ელოდებით მეოთხე ბურთის გამოჩენასაც. რათა ისიც დაგემოყვეთ. და მეოთხე ბურთი არის 33. გვაქვს ციფრები 25, 15, 17, 33 და მეხუთე ბურთი, როგორც ხედავთ, ოქროს ბურთი არ აღმოჩნდათ, თუმცა გული ამაზე არ დაიჭვრიტოთ, რადგან ჯეკპოტი ყოველი გათამაშების შემდეგ იზრდება და თქვენ უფრო დიდი თანხის მოგების საშუალება გაქვთ და ბოლო მეხუთე ციფრი არის 9. ახლა ყურადღებით გადაამოწმეთ კომბინაცია, მე კი გავიმეორებ. 25, 15, 17, 33 და 9. დიდი იმედი მაქვს, რომ გამოიცნობთ ხუთი რიცხვის კომბინაციას და გახდებით მეორე საპრიზო კატეგორიის გამარჯვებული. ეს სტუდია ელოდება თავის გამარჯვებულს და მოიგებთ თანხას 31000 ლარზე მეტს. ახლა კი გავიდეთ რეკლამაზე და დაველოდოთ შედეგებს. დაგველოდეთ. თუ შენი მეზობელი გიორგი. ორი ხუთიანი. არა, გიორგი არა, თიკა. ისიც 20. ან ნოდარი. აბა წავიდა ბაზარში. თუ ის ერთ მშვენიერ დღეს ახალი, ახალი კი არა, სულ ახალთახალი ავტომობილით მოვიდა სახლში. ან სახლში სახლით მოვიდა. ან ვერც კი იცანი, ისეთი მოვიდა. ალბათ იფიქრებ, რომ რომელიმე წინაპარმა გულუხვად იზრუნა მასზე. შეიძლება გეგონოს, რომ მოულოდნელად დიდძალი განძი აღმოაჩინა. ან საკუთარ თავში აღმოაჩინა სრულიად ახალი უნარები. თუმცა არა, ეს არც გაიფიქრო. შენ ალბათ მიხვალ და გკითხავ. ლატარიაში მოიგე? და ნუ დაიბნევი, როდესაც მოგიგებს. კი? ოქროს ბურთი ვითამაშე. <laughs> გაიგე ხო შენც? აა. და თუ ვერ გაიგე, იკითხე რა არის ოქროს ბურთი. ლოტო 5.35. მოგება შეუძლია ყველას. გაყიდვაშია 22 ოქტომბრიდან. და აი ჩვენ სტუდიაში ვართ და ერთად დაველოდოთ ცხრილის გამოჩენას. ვნახოთ რამდენ ადამიანს გაუმართლებს დღეს და ცხრილიც ეკრანზეა გათამაშებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 1046 ბილეთს. გვყავს მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორიაში გამარჯვებულები. 2019 წელი 1046 ადამიანმა დაიწყო წარმატებით, ასე რომ განაგრძეთ 5.35 ოქროს ბურთის ბილეთების შეძენა. შეიძინეთ ასევე მომენტალური გათამაშებების ბილეთები და ტირაჟიანი ლოტო 6.36-ის ბილეთები. გესურვებთ წარმატებებს, ჩვენ ყოველ საღამოს 22 საათზე ვხვდებით. გახსოვდეთ, ენდეთ ნიშნებს და აუცილებლად გაგიმართლებთ. ხოლამდე.